გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ რანდომული ადამიანები. რა ვიცი, ვინ შემხვდება, აზი არა ვარ. შეიძლება ნახევარზე მეც არც ვიცნობდე, ამიტომ მოდით დამეხმარეთ, ვინ არის, ფაქტიურად ვთამაშობთ, ვინ არის. წავიდა ლივი. აზი არა ვარ, ვინ არის. რაღაცა ისეთი ფორმა აცვია, თითქოს რაღაცა რა ქვია მაგათ ბალეშიკები რო არიან, რაღაც საფეხბურთო ტურნირებზე, არ ვიცი. შემდეგ World of Shirts, არ ვიცი რას ნიშნავს, აზი არა ვარ მეცხრეზე. დიდი, P Diddy? მაშინ მეოთხეზე. Angel Reese, ეს რა სპორტსმენია სავარაუდოდ, კალათბურთელი, არ ვიცი ვინ არის, აზი არა ვარ. LeBron, ესეც სპორტსმენია. სმენია, მაგრამ მაინც არ ვიცი ვინ არის. ტრამპი, კაი, მოდი ტრამპი დავყენოთ პირველზე, ვიცნობ მაინც, ხო? დევიდ გოგინს, არც ეს არ ვიცი ვინ არის. შემდეგ MMG. ვინმე იცნობს ამ ადამიანს? დამიწერეთ კომენტარებში. შემდეგ Walter Wright, White, Walter White. არ გიცნობ, მაპატიე და მეორეზე იქნება Conor McGregor. ამას ვიცნობ, კი ბატონო, მსმენია, სპორტსმენია. პირველი და მეორე ვიცი მაინც ვინები ხართ დანარჩენები. თუ იცით, დამიწერეთ კომენტარებში და რა თქმა უნდა 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილში ვნახოთ ვინ გამოგვივა. აბა, შენიც.